დედაქალაქი თანამედროვე ხელოვნების ყოველწლიურ საერთაშორისო გამოფენა არტისტერიუმს მასპინძლობს. საერთაშორისო გამოფენა უცხოელი და ქართული მხატვრების ექსპოზიციებს საგანმანათლებლო და კულტურულ პროგრამებს აერთიანებს. არტისტერიუმი ყველაზე ფართომასშტაბიანი გამოფენაა სამხრეთ კავკასიაში, რომელიც თანამედროვე ხელოვნებას წარმოაჩენს. Levandelik zamnili artisteriumi, ეს არის ვიზუალური რეწვისა და დიზაინის დიალოგი, მათი ურთიერთჩერწყმა, მათი ტრანსფორმირება და ის ყველაფერი, რაც საერთოდ ახასიათებს რეწვასა და დიზაინს, ახალი სახით წარმოდგენა. ეს უჩვეულო არის ესეთი გზამნილი, რადგანაც მსგავსი გზამნილი არტისტერიუმს არასოდეს არ ჰქონია. 24 უცხოელი მხატვარი იღებს მონაწილეობას. ჩემი ნამუშევარი კი ეძღვნება ჩემი ოჯახის დოკუმენტებს, რომელზედაც ჩემი წინაპრების მამულები არის, ასე ვთქვათ, აღნოსხული და გასაბჭოების შემდეგ ესენი ჩამოგვერთვა და ამას ვაბავ რაღაცა ისტორიას, რომელიც რეწვასთან არის კავშირში.